1936 წლის 6 იანვარია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. აბისინიის ჯარებმა დაამარცხეს იტალიის ჯარები ტრემბიენის ოლქში და 800-მდე ჯარისკაცი მოუკლეს. იტალიის ჯარები უწესრიგოდ გაიქცნენ. როგორც ნეგუსთან ახლოს მდგომმა ერთ-ერთმა პილოტმა აღნიშნა, აბისინიას სურსათის მარაგი კიდევ 3 წელიწადს ეყოფა და გამოთქვარწმენა, რომ აბისინიის ჯარები მალე გააძევებენ იტალიელებს ყველა დაკავებული ტერიტორიიდან. საქართველოს მიწსახომში განხილულ იქნა მეცხენეობის განვითარების ახალი ეტაპი. უგდებული იქნა პოლიტიკურად მცდარი მოსაზრება, რომ კოლმეურნეობებში მექანიზაციის ზრდით ცხენზე მოთხოვნები შემცირდება. მოთხოვნა პირიქით გაიზრდება და ცხენი საჭირო იქნება არა მხოლოდ სამუშაო და პირადი მიზნებით, არამედ თავდაცვითი საჭიროებებისთვისაც. უახლოეს მომავალში ჩატარდება დიდი საცხენოსნო გადარბენა და მონაწილეობას მიიღებენ კოლმეურნე ქალებიც, რომლებიც მოიპოვებიან მთიან რაიონებში. თბილისში პლეხანოვის პროსპექტისა და პიროგოვის ქუჩის კუთხეში აგებულ იქნება დიდი გარაჟი სასტუმრო ინდივიდუალური ავტომობილების შესანახად და დგომისთვის. შენობა ხუთსართულიანი იქნება სარემონტო სახელოსნოთი. სახურავზე კაფე რესტორნით და ყველა სართულზე ფანდუსებით, ანუ გვერდობებით ავტომანქანების აწევისა და ჩამოშვებისთვის. შედგა საქართველოს სარეწაო საზოგადოებასთან ჩამოყალიბებული სპორტის საზოგადოება სპარტაკის გასული წლის შემაჯამებელი სხდომა. აღინიშნა, რომ სპარტაკი სულ 2 თვის დაარსებულია, მაგრამ მან უკვე შექმნა სექციები მთელ საქართველოში, კალათბურთსა და ფეხბურთში. თბილისის სპარტაკის ფეხბურთელთა გუნდმა ამიერკავკასიის პირველობაზე მესამე-მეოთხე ადგილები გაიღო თბილისის სამომხმარებლო კავშირის ფეხბურთელთა გუნდთან. ალენჯიხის რაიგომის გადაწყვეტილებით ამხანაგ ლავრენტი ბერიას სახელობის კინოთეატრში 3 დღის განმავლობაში 2000-მა პიონერმა ნახა საბჭოთა მხატვრული ფილმი „ბედნიერი ახალგაზრდობა“ და სენსაციის დაღუპვა. ეგრანზე პოლიტბიუროს წევრების კერძოდ კი ამხანაგ სტალინის გამოჩენას პიონერები მკუხარეტაშით შეხვდნენ. ამ შესანიშნავმა ინიციატივამ მათზე დიდი შთაბეჭდილება დატოვა. გადმოიცემოდა 1936 წლის 6 იანვრის უკანასკნელი ცნობები. Thank you.